დაკვლავ ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა და რამდენიმე დღის წინ განხორციელებული საკადრო ცვლილებები. ბათუმის სასპორტო სკოლისა და სპორტული ფედერაციების წარმომადგენლები მერაბ ნაგერვაძის ხელმძღვანელობის პერიოდში არსებულ პრობლემებზე საუბრობენ და მის თანამდებობიდან გათავისუფლებას დადებითად აფასებენ. ფედერაციების წარმომადგენლებმა და სპორტსმენებმა დღეს აქცია გამართეს და აჭარის მთავრობის თავმჯდომარის მხარდასაჭერად ხელმოწერები შეაგროვეს. აქციის მონაწილეები დეპუტატ ალექსანდრე ჩიტიშვილის განცხადებასაც გამოეხმაურნენ და განაცხადეს, რომ დეპუტატი სპორტის სფეროში არსებულ პრობლემებს არ იცნობს. სასპორტო სკოლის დირექტორ მუხრან ვახტანგაძის განცხადებით, ნაგერვაძის თანამდებობიდან გათავისუფლება სამართლიანი გადაწყვეტილება იყო, რადგან ნაგერვაძე ფედერაციების პრობლემებზე ნაკლებად ზრუნავდა და თანხებს სხვადასხვა პროგრამებში არამიზნობრივად ხარჯავდა. სპორტული ფედერაციების წარმომადგენლების ბრალდებებთან დაკავშირებით მერაბ ნაგერვაძემ დღეს კომენტარი არ გააკეთა. ეს რაღაც ამათი რაღაც არ მისი რა დავარქვა ამათ რაღაც სულელურ პროგრამებს, რომელიც არის არამიზნობრივი ხარჯვა, არაფერს არ ემსახურება, აბსოლუტურად. აი, სრული პასუხის მსგებლობით ვაცხადებ ამას და ყოველთვის დავადასტურებ, რომ ეს, რაც არჩილ ხაბაძემ გააკეთა, ეს არის ქართული სპორტის გადარჩენა. იმიტომ რომ აი ზუსტად მერაბ ნაგერვაძე და ჩიტიშვილი და მისი გუნდის წევრები სპორტს უყურებენ, როგორც გასართობ საშუალებას და ჩვენ ამის უფლებას არავის არ მისცემთ, რომ სპორტში ვინმე მუხეშად ჩაერიოს.